მოგესალმებით ამიგო, ჩემი სახელია რეზერგიდა. ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ ჩემი საყვარელი სტილის ვიდეოს რეალურად ჩემ ჩანელზე და საერთოდ YouTube-ზე, როდესაც დებე ხოლმე კონტენტ ქრეატორებს ესეთ ვიდეოებს, სადაც ესე კამერის წინ ვждები და ყველანაირი თითქმის ყველანაირი ედიტის გარეშე ჩემი ცხოვრებიდან რაღაცა საინტერესო ამბავს გიყვებით, რის ხარჯზეც ჩემი მიზანი ის არის, რომ ჩემ შეცდომებზე ის თქვენ იგივე ნაირი შეცდომები არ გამოიაროთ. ეს ვიდეო უდაოდ ისეთი ვიდეოა, რომელმაც შეიძლება ნებისმიერ თქვენგანის ცხოვრებაზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინოს და ძალიან დიდი იმპაქტი იქონიოს და ისეთი რაღაცა ცუდია შეგემთხვათ, რაც მე რამდენიმე დღის წინ შემემთხვევა. აი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა და ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ ყურადღებით მოიმზადოთ. რავი, თხოვნა იქნებოდა, რომ გააზიაროთ ეს ვიდეო და თქვენ მეგობრებსაც ნახონ, იმიტომ რომ იმდანად მნიშვნელოვანი საკითხი არის ეს, იმდანად მნიშვნელოვანი, რომ ნებისმიერ ადამიანს შეიძლება შეეხოს ეს საკითხი და ცხოვრება დაგინგრიოთ ამ პატარა პრობლემამ, კი და დიდმა პრობლემამ, რაც მე დამემართა და ჩემი სისულელის გამო მოხდა ეგას, რომ არაფერი არის ამ ვიდეოსი გარდა იმისა, რომ თუ რაღაცა მომივიდა, არ მწვენია იმის აღერების, რომ ეგ რაღაცა ჩემი შეცდომების გამო მომივიდა და ჩემი სიდებილის გამო, მაგრამ დღესდღეობით ჩემი მიზანი რაც არის ის, რომ მე რა შეცდომაც დაუშვი, ეგება ამ ვიდეოთი თქვენ იგივე შეცდომა არ დაუშვათ და დავიწყოთ მოკლედ რას ეხება ეს საქმე. დაახლოებით რამდენიმე დღის წინ გამიტეხეს, 5 დღის წინ ვიტყოდი, გამიტეხეს იმეილი /Gmail და YouTube ჩანელი. უფრო Gmail-ი და მე გამიყვა ყველაფერი, იმიტომ რომ YouTube-იც Google-ს ეკუთვნის და Gmail-ს უკითხავენ ავტომატურად YouTube-იც წდება, ასე რომ დავიწყოთ მოკლედ ყველაფერს შიგა და შიგ ნაბიჯ-ნაბიჯი მივყვეთ და რა როგორ გამიტეხეს და რა რჩევას მოგცემთ თქვენ, რომ ანუ რანაირად შეიძლება ამ რჩევებმა, რასაც მე მოგცემთ, თქვენ ცხოვრებაზეც პრობლემა არ იქონიოს, ხო ხტები რა? ეს ყველაფერი დაიწყო ერთი ჩაურებრივი დღით, როდესაც რაღაცაზე ველაპარაკებოდი მოკლედ და სპონსორებთან დაკავშირებით თუ არის Gmail-ი ცალკე რო გაქვთ ყველა YouTubers მითითებული მაგაზე. კაჩო რაღაც საკითხებზე ველაპარაკებოდი, რამდენიმე ადამიანს ვინც მომწერა და ერთ-ერთი რაღაცა იყო ესეთი, რომ გადმოვწერე მოკლედ ფაილი, zip ფაილი ჩაულებრივი. ამ zip ფაილს მე ექსტრაქტიერი მივეცი, ანუ ვინ არის დახმარებით და ერთ-ერთი exe ფაილი, exe ფაილი. ასე თქვა რანი გავუკეთე და გავხსენი ეს ფაილი. არაფერი არ მოხდა, ძალიან გამიკვირდა რა ხდებოდა, მე მივიწერე რომ მეთქი ფაილი არ გახსნა მეთქი და თუ შეგიძლიათ რომ ახალი გამომიგზავნოთ მეთქი და კიო კაცო როგორ არა ეხავეო მომწერს და უფ მეთქი სანამ ეხა ესენი მომტენეთ ცოტა ხანი აგვიანებენ ხოლმე პასუხს და ამ ყველაფრის გაკეთებას დავიძინე და შემდეგ დღეს მოკლედ როდესაც ვიღვიძებდი ჩემი YouTube ჩანელზე შევდივარ, მაინტერესებდა რაღაცაა, თუ აღარ მახსოვს Gmail-ი გავხსენი მე მგონი, ზუსტად აღარ მახსოვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვინერვიულე მაგ დღეს, ან მაინტერესებდა მე მეთქი აბა ვნახოთ რა ხდება და უწევი Gmail-ის ჩანელზე, Gmail-ზე ვეღარ შევდივარ. და მეთქი რა ხდება, ეხატო რაღაც ალბათ პრობლემა არის, ხო? ანუ აღარ გამოსული იყო, ლოგაუთი იყო უბრალოდ გაკეთებული. მეთქი კაი, არა უშავს იმენა და ცოტა გამოუფხიზი, გამოუახილე თვალები და დავაი წავიდა ვწერი მენა პაროლს. ნელა მეთქი ხო კარგადაა საქმე. და არ არის კიდე, 3-ჯერ, 4-ჯერ არ არის პაროლი და ვაიმე მეთქი რაღაცა ესე არ არის როგორც უნდა იყოს და მე მივეცი, აი ახლიდან რომ უნდა მოგივიდეს, ხო იცით, აი კოდი რაღაცა რომ მოგდის Gmail-ზე, Gmail-ზე კი ტელეფონზე და ესეთ რაღაცა მომევიდა რომ შენი ფესვორდი 3 საათის წინ თუ 4 საათის წინ შეიცვალაო. და მან ეგ იყო მომენტი, როცა ისე შემეშინდა, ვერც კი წარმოიდგინეთ რა. აი სულიერად დანგრეული დავჭიცე, ვაჭი, აი მაგრამ დენიმე წამში აი ეგ პასუხი რომ მომივიდა, იმიტომ რომ ეგრევე მივხვდი რომ ვიღაცამ გატეხა ჩემი ჩანელი, გატეხა ჩემი Gmail-ი, ჩანელი უფრო და რაღაცა პრობლემა იყო რა. მაგრამ დავიწყოთ ისევ ის თემა, რასაც სულ თავიდან დაუბრუნდი იმენა, რატომ გონია რომ ამ ვიდეოს მოსმენამ თელი ნებისმიერ თქვენგანის ცხოვრება შეიძლება შეცვალოს. და ისეთი რაღაცა აგარიდოთ, რაც შეიძლება აქამდე დაგმართნოდათ, გთხოვთ რომ მომისმინოთ ყურადღებით ქალბატონებო და ბატონებო, რასაც მე ვამბობ და რაც მინდა მოგიყვეთ სვეჩი და დავიწყოთ სვეჩი მოკლედ. რაც ყველაზე ცუდი არის და რაც ყველაზე გულის დამწყვეტი, როდესაც ეს ყველაფერი გამიტეხეს, კი არ გატეხეს მარტო ჩემი YouTube-ი, შეიძლება თქვათ ალბათ რომ აი ბევრი ადამიანი შობლების ტელეფონებს იყენებთ, ამ შობლების კომპიუტერს და შეიძლება თქვათ, რომ უფ არაფერია განსაკუთრებული რაღაცა თამაშა, რაღაცა ფაილს გადმოვწერ და თუ რამე მე წავშლი რა და შეიძლება ეგ რაღაცა გააკეთოთ და რეები გატეხონ თქვენი მშობლების, ვიღაცა მეგობრის კომპიუტერზე ან რაღაცა ეგეთი. ერთი ჩაულებრივი ფაილის გადმოწერით. გამიტეხეს PayPal-ი, YouTube-ი, Gmail-ი, Facebook-ი არა, იმიტომ რომ Facebook-ის გატეხოს ალბათ აზრი არ აქვს, League of Legends-ის აკაუნტი, Epic Games-ის აკაუნტი ბანკის ანგარიში აკაუნტი, ბანკის აკაუნტი გამიტეხეს და გამიტეხეს Twitch-ში. აი ყველაფერი. აი ყველაფერი შეიძლება დააბრალო ჩემს სიდებილეს და იმათ სიჭკვიანეს. იმიტომ რომ ყველაფერს ერთ და იგივე პაროლი მეყენა, ну უმეტეს რაღაცაზე ყოველ შემთხვევაში, რაც რა თქმა უნდა გადაკეთებულია დღეისთვის ამ ეტაპზე და გამიტეხეს ეგ ყველაფერი წარმოიდგინეთ. და როგორ მიხვდნენ იმენა, რისი აკაუნტებს უნდა მიმდგარიყვნენ, Steam-ის აკაუნტს ანუ ამ Gmail-ს ნებისმიერ ადამიანს, როდესაც გაქვთ რაღაც სიახლეები და განახლებები, როცა მოგდის ამ Gmail-ზე მოგდის, ხო ხტები. სიტყვაზე Steam'ze roiqidi ram tamash, madloba rom sheidzinet chveni Steam-i tven Steam-ze es tamashi kho xtebi. Da dibeba miqvdne ra da igime parolebis satis da razet shevdne kho xtebi da razets vera daiqides. Da ai mag პატარა სიდებილის გამო და ჩემი შეცდომის ხარჯზე წარმოედგინე ტიპებმა ერთი რაღაცის დახმარებით. მარტო იმიტომ რომ Gmail-ი გატეხეს ეგრე ყველაფერს მიყვნენ რა. თუ ვიღაც ეგეთ რაღაცებში გარკვეული ხარ და Google-ის დაცვის სისტემას კარგად იცნობთ და შეიძლება თქვათ რომ უფ, კაიო რა ეხა ამას გაუტეხეს და მე რა უნდა ვისწავლოვო, ან რაღაცა ეგეთი დამეჯერეთ არ არის ეგრე და ნება მომეს დაგიხსნათ რატო. რაღაცაც მეც გამიტეხეს ეგრე თავისუფლად ნებისმიერ თქვენ გასეულია გაუტეხონ და უყურეთ ეხლა რა მაგარი ჰაკერები იყვნენ. თურქეთიდან იყო თუ ორსტები ყველაფერი მომხდარი, იმიტომ რომ ბოლო ლოკეიშენი რო შევამოწმე, რითიც იყო ჩემ Gmail-ზე შესული ხო? თურქეთიდან იყვნენ დალოგინებული რა. და ეხა უყურეთ რა მაგარი ჰაკი ჰქონდათ ტიპებს დაყენებული, შეხედე. ღამეს როცა მე მეძინა, იყო მოსული შეტყობინება Google-ის იმაზე, რომ მე თუ არ დავეთანხმებოდი ტელეფონით რაღაცა კოდს უარ ჩავწერდი, ისე ვერავინ ვერ შევიდოდა ჩემ Gmail-ზე. და შეიძლება თქვენც მაგას ფიქრობთ, უეჭველი რა უფ, მე რომ გამიტეხონ ჩემ ტელეფონზე მაინც არიციან და აზრი, მეც ეგრე მეგონა. მაგრამ ეხა უყურეთ, როჩი ტიპებს რა მაგარი ჰაკები აქვთ და რამ ცოდნე ხალხი არის, როჩი თავისი საქმის და რა პროფესიონალები, ეხა უყურეთ. ვიღაცა ღამეს როცა მე მეძინა მაგდრონის განმავლობაში ტიპი თურქეთიდან ცდილობდა შესვლას ჩემი Gmail-ის აკაუნტზე და ყველაფერს სხვა აკაუნტზე. ამ დროის განმავლობაში ღამეს მე რომ მეძინა ტელეფონზე შეტყობინებები მომდიოდა, რომ ეს კოდი გინდა ჩაწერო, ეს კოდი გინდა ჩაწერო. და ანუ მე ხომ მეძინა და რა თქმა უნდა ვერ ნახულობდი და რაღაცნაირად აი დღემდე არ ვიცი ეგ როგორ გააკეთეს რა. ჩემ ტელეფონის ნომერზე რა კოდიც მოვიდა, ეგ კოდი გაიგეს ხალხო, რანაირად. ძმობას გაბიჯება მიხსენით რა. ეგეთი რაღაცა როგორ შეიძლება მოხდეს დღემდე წარმოედგენა არ მაქვს ტო. წარმოედგინე, ჩემ ტელეფონზე აქვს ცნობა დავიჯერო პირადი ინფორმაცია, ტელეფონის ნომერი, რა მესიჯები მომდის, ყველაფერს იგებენ ტიპები, ეგეთი მაგარი ჰაკერი როგორ უნდა იყოს და ეგეთი დაუზღვეველი როგორ უნდა იყოს ჩემი პირადი ინფორმაცია და არ ვიცი რას დავაბრალო, ტელეფონის პროვაიდერს დავაბრალო, ან რაც არ უნდა იყოს რაღაცა security დაცვა ხო უნდა კონდეს არა, რომ ტიპებმა იკაიფე ჩემ პირადი მესიჯი რა მომივიდა ტელეფონში კოდი, ეგ კოდი ჩაწერეს Gmail-ზე და ეგრე შევიდნენ. აი ნაბიჯ ახსნა უყურე, ტიპები ჩაწერეს password-ი ჩემი Gmail-ზე, ტელეფონზე მომივიდა კოდი რაღაცა, რომ ეგ კოდს თუ არ შეიყვანენ, ისინი ისე ვერ შევლენ ჩემ აკაუნტზე. რაღაცნაირად ეგ კოდი მე რა მომივიდა ტელეფონზე პირად მესიჯებში გაიგეს და ჩაწერეს ეგ იკაიფე. არ ვიცი როგორ თო და ეგრე გატეხეს ჩემი Gmail-ი. მე ერთი და იგივე პაროლები ვარავდეს ყველა იმაზე, რასაც მქონდა notification-ები მოსული და რაღაცებზე შევიდრე, რაღაცებზე ვერა. და პლუს იმენა ის Steam-ის აკაუნტზე სიტყვაზე ტელეფონზე რომ მოგდის, ხო იცი შეტყობინება ორმაგი ვერიფიკაციით. და ეგეთ PayPal-ზე, ბანკზე არა ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ გეტყვით რატომაც. და ყველაფერი გატეხეს ეგრე, გავგიჟდი ძმაო, ეგეთი გაგიჟებული აი რაღაც პროგრამული რაღაცით პირად არასოდეს არ ყოფილა ეგრე გავაგნებული და პირად ცხოვრებაში არასოდეს არ მქონია შეხება ეგეთ ძლიერ ჰაკთან რა, რომ ანუ რაღაცა ჰაკს ან რაღაცა პროგრამას ეგეთ დიდი გავლენა ქონოდა ჩემ ცხოვრებაზე. აი ძალიან გამიტყდა, აი ახტაცებას ვერ უმალავდი, სიმართლეს გაუმაჯოს იმასთანაც, თუ რა მაგარი ჰაკერები იყვნენ ეგეთი, რომ ტიპებს ჩემ ტელეფონზე ქონდათ ხელ წვდომა, ანუ ეგეთი რაღაცა ცხოვრებაში არ გამიგია ძმაო. და კი ბაზარი არა გატეხეს, მაგრამ საღოლს ვეჩი მართლა მაკაკერებს თუ ჩემ ტელეფონზე აქვს წვდომა და ყველა ადამიანის ტელეფონზე, იმიტომ რომ იმხელა ინფორმაციაზე შეულება მიუწვდებოდეს ეგრე ჰაკერებს, ხელი იმხელა ინფორმაციაზე რავი. შევა რაც შემილია მოგცეთ იმენ ადამიანებს თუ ვინც კომპიუტერში კარგად ვერ ერკვევით, თუ აი მშობლების ტელეფონებს იყენებთ, ხახო ძალიან ფრთხილად იყავით იმენა რეებს იწერთ და ძალიან ყურადღებით იმენა რასაიძე შედიან თქვენი შვილები და ყველაფერი ვაფშე ტელეფონებზე რასაიძე იყენებთ, იმიტომ რომ ერთი ჩვეულებრივი იმის გადმოწერით ფაილით შეიძლება ეგ ყველაფერი გატეხონ და ყველაზე მთავარი კიდე არ მეთქვამს, რომ გაეტეხათ ჩემი YouTube-ის ჩანელი ან რაღაცა ეგეთი და ვიდეოები წაიშალთან რაღაცა, მაგის აღდგენა შეიძლება ხვდები, მაგაზე არ ვინერვიულებდი, მაგრამ ისეთი ნაბიჯობა მოხდა, რომ ეგეთ რაღაცა ცხოვრებაში არ წარმოვიდგენა, მე თუ დამემართებოდა. ჩემი ბანკის ანგარიშის ნომერი გაიგეს ხალხო. და ტიპები შევიდნენ. და ბანკის ანგარიშიდან ზუსტად გადარიცხეს იმდენი ფული, რამდენიც უნდა გადაერიცხათ თავის ანგარიშზე, ისე რომ არაფერი ზედმეტი არ გაუკეთებიათ და დარწმუნებული ვარ ეგეც იცოდნენ. და ეხა უყურეთ სვეჩი როგორ. მაგ მომენტში მეყენა ბანკის ანგარიშზე იგივე ტელეფონი, იგივე რა ქვია იმას, იგივე password-ი. და ეგრე მეგონა კაროჩერო, ეგრე მეგონა რა, ანუ ეგრე გატეხეს უფრო სწორად რა. და ერთ დღესაც გაჩშევდივარ ბანკის ანგარიშზე და ეხა უყურეთ სვეჩი რა ინფორმაცია ვიცი მე, რა დამხდა და რამე რუმე. მაგ მომენტში ბანკის ანგარიშზე მქონდა $750 ზუსტად. აი გაყინული $750, შეიძლება რამდენიმე ცენტიდან დოლარით იყოს, სიმართლეს გაუმარჯოს ასენილი. და არა, უფრო ზუსტად მახსოვს $750 იყო რა. ეხა უყურეთ სვეჩი زوستاد გამოტანილი 750-დან იყო 705 დოლარი. იყო გადატანილი, გადარიცხვა, ტრანზაქცია იყო გაკეთებული სხვაგან. თან over the sea transaction-ი იყო, რამაც ყველაზე მეტად გამახიზიანა. Over the sea transaction ნიშნავს აი სხვა კონტინენტზე ან სხვა ქვეყანაში ზღვის ან წყალს ან ოკეანის ან რაღაც ეგეც მიღმა, ეგრე ითარგმნება over the sea transaction-ი. ხა ხტები რასაც ვამბობ. ტრანზაქცია როცა არის განხორციელებული. 750 დოლარიდან იყო გადატანილი 705 დოლარი. და გავგიჟდი მეთქით, ვა, რანაირად იმენა ეგეთ რაღაცა იმენა არ მეგონა, რა თუ მოხდებოდა. ანუ ბრატო დატოვეს ეგ ფული, ეგ დამაინტერესდა, ხო ხტები მეთქი, რა სისულელია რა. და ჩემი ბანკის რაღაცები რეალურად კარგად მეც არ ვიცი რა როგორაა დაყენებული და რამერომე, ეხა უყურე 705 დოლარი. 750-დან ხო წაიღეს. ტიპებს 705 დოლარში იყო განსხვავება ის რა, რომ ოდენ აი 710 დოლარი რო წაიღოთ მაგ ბანკის ანგარიშიდან, იმენა 710 წარმოიდგინეთ და არა 705. აი 5 დოლარით მეტი. ბანკი ეგრევე დახურავდა მაგ ტრანზაქციას და ბანკის ანგარიში დაიბლოკებოდა, სანამ პირადად არ გავაკეთებდი მაგ ინფორმაციას ტელეფონით და ყველაფერს არ მიუთითებდი, რომ მართლა მე ვარ. მაგრამ რაღაცნაირად არ ვიცი ეგ გამართლება და იღბალიც მაგათ ხარეს იყო, მაგის დედავატირე და ან მე დავაშავე ცხოვრებაში რაღაცა რამე ცუდი მაქვს რა თქვამი. არ ვიცი რანაირად მოხდა ეგ, მაგრამ 5 დოლარში რო განსხვავება ყოფილიყო, მაგ ფულს ვერ გაიტანდრენ, იკაიფე. 5 დოლარში რა. და აი ეგეთი სისულელის გამო, კაროჩე, ეგეთი პატარა ეგეთი დიდი პრობლემა შემეტენა რა. მაგ პრობლემას კონდა ის კიდე, რომ კარჩე ბანკში წარმოადგინე, რომ მივწერე, რომ დაურეკე, აბა მეთქი რა ხდება, მეთქი ესეთი რაღაცა მიშველეთ, ხო ხდები და ეგეთი რაღაცა. ტიპა მომითხეს ესეთი რაღაცა, რასაც ისევ ჩემს იდებილეს და ჩემს სისულელს ვაბრალებ რა, რომ ორმაგი ვერიფიკაცია ბანკის ანგარიშში არ მეყენა. იმენაც ვეჭითან. ორმაგი ვერიფიკაცია რომ ყოლებოდა, მითხრესო დემიჯს არ აღადგენდა ის დაზღვევაო თუ რაღაც სისტემა რა ბანკსაც აქ. და კარჩე როგორც ბანკის სულ სეკიურიტიში ეგრე ჩაითვლებოდა. ხო ხტები, ეგეთ რაღაცები ძალიან ხშირად ხდებაო მითხრეს. მაგრამ რახან ორმაგი ვერიფიკაცია არ მეყენა, ეგ ჩაშვალეს როგორც ჩემპიონატ შეცდომას, ხო ხტები. და ამიტომაც ეგეთ რაღაცა მომტერეს, ხო იცი, we're really sorry და ეგეთი რაღაცები, რაი ძალიან მარტივად როგიშორებენ თავიდან ეგეთ რაღაცა, რაც სიმართლეს გაუმარჯოს, ჩემი სიდებილის ბრალია და არა ბანკის ბრალი, იმიტომ რომ როგორც კი ორმაგი ვერიფიკაცია არასდროს არ მეგონა ეგეთ რაღაცა თუ შემემთხვეოდა და ბანკზე პროსტა არ გამითვლია რა, რომ ორმაგი ვერიფიკაცია ბანკზე დამაყენებონა არა და ყოველ კვირაში ერთხელ მაინც მოგდის ჩემი ბანკის ანგარიშიდან ეგეთ რაღაცა, რომ ბანკიდან გინდა ორმაგი ვერიფიკაცია დააყენოთ მე? არა, და ეგრევე ნო, გინდა ორმაგი ვერიფიკაცია დააყენოთ ყოველ კვირაში ორჯერ მაინც მოგდის ეგეთ შეტყობინება და მედებელი იმენა არ ვაყენებდი, ხო ხდები რა და ძალიან ვინანეც როჩი ეგ, ასე რომ აი ეგ იყო იმენაც როჩი შეცდომები, რაც დაუშვი ქალბატონებო და ბატონებო რა. ეხლა კი დაუბრუნდით იმენაც როჩი ყველაზე ბოლოს იმენა ვიდეოს მთავარ შინაარს, ესეთ ვიდეოებს ვინც არც ძალიან ხშირად უშვებ ხოლმე, როდესაც ჩემი პირადი ცხოვრებიდან რაღაცებს გიყვებით და ესეთ ვიდეოებს ქვია story time ვიდეოები და story time ფორმატი. და რა აზრი აქვს იმენა ამ ვიდეოდან ალაპარაკებს, რა დასკვნა შეიძლება გამოიტანოთ და რა შეიძლება ვისწავლოთ ამ ვიდეოდან, როგორც ვისწავლე მე ჩემ პირად შეცდომებზე და ჩემ პირად შეცდომებზე მე რაც ვისწავლე, ის თქვენ არ გაიმეოროთ, რა არის ჩემი მიზანი, რომ დავკვირდით ყოველთვის ინტერნეტში სად შედიხართ საიტებზე და რომელ საიტებზე, ყველაზე მთავარი და დავკვირდით ყოველთვის რას იწერთ, როგორ იწერთ, რას ხსნით და რას აინსტალებთ თქვენ კომპიუტერში, იმიტომ რომ თუ თქვენ კომპიუტერზე დაინსტალებთ რაღაცას ან რაღაცა ეგეთი წარმოიდგინეთ, პატარა ბავშვები ხართ, შეიძლება და მშობლების კომპიუტერს იყენებთ, ან რავი, შეიძლება მეგობრისა შეყვარებულის ტელეფონი გქონდეს დროებით, თუნდაც შენი ტელეფონი მე არ აქვს მნიშვნელობა. ტექნოლოგიას ადამიანს, ტექნიკას უფრო ძალიან ხშირად ვიყენებთ, ხო ეგრეა დღევანდელ ცხოვრებაში, ასე რომ დაფიქრდით იმენა იმ მაგ პატარა შეცდომით, რაც მე დამემართა. თავისუფლად შეიძლება თქვენს გაგიჩალიჩონ ეგეთ რაღაცა ღმერთმა დაიპაროს ნებისმიერ თქვენგანი რა და გაკითხონ PayPal-ი, ბანკი და ყველაფერი ეგეთი. ნუ ეგეთი ხადაობა არგუმენტი დღეს მომიყვანეს სტრიმზე, ეგეთ რაღაცა მითხესო სად მაგ ფული რომ მომპარონ, თორე კიო რა და არ ამგონე ეგეთი ლოგიკა სწორი იყოს, იმიტომ რომ შეიძლება თქვენ არა, მაგრამ ნებისმიერ თქვენგანი ზემაგათად ძმაკასთან ახვიდეს სახში და რაღაც თამაში გადმოწერო და ამ ფალში ეგეთი რაღაცა იყოს, ხო ხტები ამ ფოლდერში და გახსნა ეგ და შენ ძმაკაც გაუტეხონ იმენა, შენ ძმაკაცის მშობლებს, ან შენ მშობლებს ან თქვენ მშობლებს გაუტეხონ ბანკის აკაუნტები და მე მაგაზე პასუხს რა უსვარ მოსხო, ხო ხტები, იმიტომ რომ შენი შებრალი არის და შენი შეცდომა არის ეგ პირველ რიგში რა. ასე მრავი ქალბატონებო და ბატონებო, ეგ იყო იმენა დღესდღეობით ამ ვიდეოში რაც მინდოდა მეთქვა და რა თემაზეც მინდოდა მელაპარაკა რა და იმედია ჩემ შეცდომებზე მოსმენილ ხო ვისწავლით და ამ შეცდომებს თქვენ აღარ გაიმეორებთ რა. რაც ეხება დღესდღეობით ამ ყველაფერსაც გითხარით, ერთადერთი რაც დაიკარგა ბანკიდან, აი გაიკაჩე ფული დანარჩენი Twitch-ი تويتشي ايمينا خوذا يقو تويتشის اكاونتი წამებში დავიბრუნე ايمينا ارت დაშება تويتشზე full access-ი არ გიქონიათ ჩემი اكا운ტი იმიტომ რომ ზუსტად არ ვიცი როგორ იყო იმიტომ რომ წამებში დამებრუნეს შეიძლება იგი მის ბრალია რომ تويتشზე ვერიფიკაცია მაქვს და რა ბევრს ნიშნავს შედარებით YouTube-ზე ვერიფიკაცია არ მაქვს რამდენიმე დღეში დაახლოებით 4-5 დღემდე დაჭირდა YouTube-ზე დამხმარებოდნენ და ყველაფერი აღედგინათ და მადლობა მისთვის YouTube-ის სუპორტსა ასევე დიდი მადლობა ერთ YouTuber-ს ქართველს ჰიტას იმიტომ რომ ჰიტა დამეხმარა ძალიან სიყვარული კაცი იმენა და რა ვიტექს თუ ამ ვიდეოს უყურებან ვინმე ნახავს გეტყვიან სავარაუდოდ მადლობა იმენა დახმარებისთვის Twitch-ში მადლობა ასევე ჰიტას მადლობა Twitch-ს და ოშე ყველა სოციალური ქსელის სუპორტს ვინც დამეხმარა რომ ეს ყველაფერი აღმედგინა რაც წესით და რიგით ჩემი იყო რა და მე მაქვს ყველაფერი შრომა ჩადებული და ნაწოლები ასე რომ რავი ეგ იყო და ეგ ასე რომ კიდე ხალხს გიხდით იმენა ბოდიშს გაურკვევლობისთვის ვინც არიცოდით რა ხდებოდა და დიდად ყურადღებას ვერ ვაქცევდი მე თვითონაც ვერაფერს ერთადერთი Twitter-ზე პოსტავდი და უი ბარემ Twitter-ზე გამახსენდა იმენა საერთოდ იცით რომ დიდად თხოვნა არ მიყვარს რა აი ეგეთი რაღაცეების ხო ხდები აი რო აი რაღაცა გადადი დააფოლოვე და დაასაბეთ ან რაღაცა ეგეთი მაგრამ დღეს დღეობით ხო როდესაც ჩენელი გამიტეხეს ეს არის ჩემი ისტორიაში ჩემი ჩენელის ისტორიაში მეორეჯერ რო გამიტეხეს ჩენელი ასე რომ კიდე ერთხელ დავინახე ის თუ რამდენად ხარ კონტენტ კრეატორი YouTube-ზე დამოკიდებული რა და სიმართლეს გაუმარჯოს ნახდა და მითხა ერთ კონკრეტულ სოციალურ ქსელზე მიყო დამოკიდებული ასე რომ ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ რაღაცა სიახლე შემოვიტანო გინდ ქართული YouTube-ზე ან რაღაცა სიახლე რაღაც ახალს მივაწვე რასაც ხალხი ჯერ არ აწובה ხო ხდები მეტნაც მაგარი მუღამი მაქვს რა ასე რომ ჩემი დიდი თხოვნა იქნება რომ ვინც არ ერკვევით ამ სოციალურ ქსელებში და ვინც არიცით ხო ძალიან დიდხანია იქნება რომ ჩემ Twitter-ს და ჩემ Twitch-ს გადახედოთ. იმიტომ რომ ამ სოციალურ ქსელებში Twitter-ზე და Twitch-ზე მთელ სულს აგულდებ რა. Twitch-ზე ყოველ დღე ვსტრიმავ ხოლმე თითქმის საშუალება როცა მაგდა როცა შემილია ხოლო Twitter-ზე რაღაც სიახლეებთან, გეიმინგ ჩენელთან დაკავშირებით, გეიმინგთან და სერიალებთან და რაღაც სხვადასხვა სიახლებთან დაკავშირებით. ასე რომ რავი, თუ იმეს რა მაქვს საკითხში დახმარება გინდათ რომ თქვა, დამეხმაროთ ეს სოციალური ქსელები მოხოდო. ყველას იმენა ძალიან მადლიერად დაგშებით ხარდაჭერისთვის, ვეჩი მაგ სოციალურ ქსელებში, თუნდაც ყველაზე ელემენტარული შემოხვიდეთ და follow იყოს ან Twitch-ზე, ან Twitter-ზე. ასე რომ რავი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის ამიგოვებო. რაც ვიდეოში ნარსი იყო, იმედე მაგას გაითვალისწინებთ და ჩემ შეცდომებზე ისწავლით და მაგებს თქვენ არ გაიმეორებთ. რას რომ აბა თქვენცით თავს გაუფრთხილდით როგორც ყოველთვის გელოდებით ხოლმე. შემდეგ ვიდეოში დაგელოდებით Twitch-ში. სიახლეებს ელოდეთ იმენ ნელ ახალ ვიდეოებს რა თქმა უნდა ავტვირთავ. აბა თქვენცით ფუდიშ და peace